გამარჯობა. მე ვარ ელენე. 4 წლის. ჩემმა დედიკომ და მამიკომ კარავი მაჩუქეს. თეთრი კარავი. ძალიან ლამაზი თეთრი კარავი. მე კიდევ უფრო გავალამაზე. გარედან თეთრი ვარდები ჩამოვკიდე, შიგნით თეთრი სათამაშოები დავაწყვე და ჩემი თეთრი კაბებით შევიტანე. თეთრი ფერი იმიტომ ავირჩიე, იმიტომ რომ თეთრი ყველაფერს უხდება. თეთრი სულ სუფთა, კრიალაა. მთზე რასაც გინდა დახატავ და რასაც გინდა იმას დაწერ. რამდენი ხანია რაც მე დო ჩემს მეგობრებს რამე ისეთის გაკეთება გვინდა, რასაც უფროსების გარეშე შევძლებთ. ისედაც სულ ხელში გვიშლია. ერთი წუთი თუ არ დაგვინახეს, მაშინვე იწყება. აბა სად ხართ? რას აკეთებთ? რამე სხვა არ აფუჭებთ? აქ იყავით რომ ჩვენც გხედავდეთ. სულ რატო გვამოწმებენ? ვერაფრით ვერ გავიგე. ხო და როცა მითხრეს, დაბადების დღეზე საჩუქრად რა საირჩევო, ბევრი არ მიფიქრია. უკვე არჩეული მქონდა ეს კარავი და პირდაპირ ვაჩვენე. ეს მინდა მეთქი. დიდად ღვთეულები არ დარჩნენ. არ ვიცი რას ელოდნენ. ალბათ ფიქრობდნენ, რომ რომელიმე ზღაპრის, გმირის ჭყვიალა სასახლეს ავირჩევდი და ჯერ დედამჩემმა მითხრა: ელენე, ნახე დედიკო, ეს არ ჯობია? და იასფანისფერი სახლი მაჩვენა ყვითელი ფარნჯებით. რაღა დროს ჩემი იასფანისფერი სასახლი. ორი წლის კი არ ვარ. მერე მამაჩემმა ეს ნამდვილად მოგეწონება და ბორბლებზე შემდგარი წითელი მანქანასავით სახლის ფოტო დამიდო. რა არის, ბიჭი კი არ ვარ, არა მეთქი. ან თეთრი კარავი, ან საერთოდ არ მინდა თქვენი საჩუქარი. თქვი და კედლისკენ მივდრიალდი. ამან ისე იმოქმედა ჩემს ბებოზე, მაგიდაზე ხელი დაკრა და დაიძახა. რა გაუჭირეთ საქმე არ გესმით? რაც უნდათ ის უყიდეთ ბავშვს. ჩემ მშობლებსაც მეტი არაფერი, აღარაფერი უთქვამთ. და მეორე დღეს და როცა ერთად ვაწყობდით კურიერის მოტანილ ყუთში ჩალაგებულ ხის ჯოხებს და თეთრ ნაჭრებს ცოტა კი შემეშინდა, ვაი თუ ესეთი არ გამოვიდეს, როგორიც ფოტოში იყო. მაგრამ საბოლოოდ იმაზე უკეთესიც აღმოჩნდა. ისეთი, რომ ჩემი მშობლებიც აფთროვდნენ. კარავი სასტუმრო ოთახის ცენტრში დავდგით. ყველას გასოგონად ვთქვი, რომ აქ ჩემოსვლის უფლება მხოლოდ პატარებს ექნებოდათ. დიდი კმაყოფილება ვერ შევატოვე, მაგრამ არც პროტესტი გამოვთქვამთ. ახლა კი ჩვენ მეგობრებს ველოდები. სულ მალე ჩემი მეგობრები მოვლენ, ნინო და კატო. და ერთად მოვიფიქრებთ ძალიან მაგარ რაღაცებს, რაც მარტო ჩვენ გვეცოდინება და აქ მარტო თეთრ კარავში მოხდება. უფროსები აქ ვერ შემოეტევიან. ამიტომაც ეს ადგილი იქნება, რასაც გვინდა იმას გავაკეთებთ. ვიმღერებთ, ვიცეკვავთ და ძალიან ბევრ რაღაცებს გამოვიგონებთ. ისინი რომ მოვლენ, იმათაც კარგად გაგაცნობთ. ორივე ჩემზე უფროსია. ნინა ერთი წლით, კატო ორით. მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს. უი, მგონი მოვიდნენ. მოდით გოგოებო, მოდით. ნახეთ რა სიურპრიზი მაქვს თქვენთვის. ვა, ეს რა მაგარი კარავია. საიდან? ჩემმა დედიკომ და მამიკომ მიყიდეს. მოგწონს? კი, ძალიან მომწონს. შიგნიდანაც რა ლამაზი ყოფილა. შეიძლება შევიდე? კი, მოდი, მოდი. ეს კატოა. ეხლა მალე ნინაც მოვა. მგონი მოვიდა. რა კარგია, რა კარგია, ჩვენი თეთრი კარავია. მოდი რა ერთად ვიმღეროთ. გამომხედე მასპინძელო და ჭიქა წყალი წურია. და გოგომ ღვინო მომაწოდა და რა ყოფილა გურია. ამ სიმღერას ბაღში გვასწავლიან. ჯერ ბოლომდე არ ვიცით, მაგრამ არა უშავს, მაგრამ ვისწავლით და უკეთესად ვიმღერებთ. გითხარით, ისეთ რამეს გაკეთებას ვაპირებთ უფროსებს, რომ ძალიან გამოადგებათ. მანამდე კი უნდა გადავწყვიტოთ, ლაივში გავიდეთ თუ ვიდეოები დავდოთ. კატო ამბობს, მოდი რადიო გავაკეთოთ და ამ კარავიდან ველაპარაკოთ ხალხსო. რა გაჩინებთ? ჩვენ მართლა ძალიან ბევრი რამის შეცვლა შეგვიძლია. მოგვისმინეთ და დარწმუნდებით. ეხლა ცოტა ხნით უნდა დაგემშვიდობოთ.